სტუმრად ვართ ბატონ გრიშაუნიანთან სტალინელთან სხვა როგორ წარგადგინოთ მე გიცნობთ როგორ სტალინელს არაფერი მე სხვა ხარში და ზვანი არ გამაჩნია ეს არის სტალინის ძეგლი. ეს არის ხელოვნების ნიმუში, რომელიც შეიქმნა 50-იან წლებში. მაშინ სიტყვა სამშობლოს რა მნიშვნელობა ჰქონდა? როგორ საქართველო იგულისხმებოდა თუ საბჭოთა კავშირში? ზოგადად აი ადამიანები როცა მე ჩემთვისაც ეხლა საბჭოთა კავშირია ჩემი სამშობლო. მაშინაც ეგ აღიქვით? მაშინაც ესე იყო, ეხლა სასია. ორმოცდა თექვსმეტ წელს რა მოხდა? ხალხი რატო დაარბიეს? ჩვენ 29 კაცი დავმარხეთ. ზოგიერთი აბრალებს რომ ის ჩავენაძის ბრალდება. ჩვენი ურთიერთობები როგორ ყალიბდებოდა შევარდნაძესთან? ამ დროშას მოხსნი და იმ დროშის კაუჭით ყელს გამოგიღებ მე შენი დედა მეთქი. იმიტომ რომ შევარდნაძეს თქვა ცუდი? რომ შევარდნაძეს ანეკდოტი თქვა რა. ეს იყო სიზმრა ნახული სიწმინდე. როგორ შეიძლებოდა კომუნისტების დროს ფული შეონ? ფულს როგორ შეულობ? ალბათ სხვა მისაბათი თუ დაიკითხე, ესა მე არ ვიცი. თქვენ ბევრი გინახავთ.